გამარჯობათ. ვიწყებთ ჩვენ მეორე ვებინარს სისტემურ ფსიქოლოგიაში, მეორე ლაივს. დაწერეთ კომენტარებში თუ ისმის ჩემი ხმა, თუ მოდის გამოსახულება და ასე შემდეგ. არის გამოსახულება ხმა ისმის? კარგი, დავველოდოთ ცოტა ხანი, რომ შემოგვიერთდნენ დანარჩენი წევრები და დავიწყოთ, ხო? დღეს უკვე გადავდივართ კონკრეტული ფსიქოტიპების განხილვაზე, განვიხილავთ კონკრეტულ ვექტორებს, კონკრეტულ ფსიქოტიპებს, ვისაუბრებთ მათ სახეობრივ როლზე. ჭედავს ვერ ჩავრთე. დღეს ვისაუბრებთ უკვე რიდან ორ ვექტორზე, დავიწყებთ ანალური და ურეთრალური ვექტორების განხილვით. დეტალურად განვიხილავთ მათ ფუნქციას, სახეობრივ როლს, ასევე რაც თავარია, როგორ ვადიაგნოსტიროთ ეს ორი ვექტორი სხვებში, როგორ ვადიაგნოსტიროთ საკუთარ თავში, რა მახასიათებლები აქვთ, რა თვისებები, რა შტრიხები. და შესაბამისად აქედან გამომდინარე საბოლოოდ მე ლექციის ბოლოსკენ, ხო, რაც თავარია და მნიშვნელოვანი წინაჯერზეც იყო მოთხოვნა და ვეცდებით განვიხილოთ ასევე ბავშვების შემთხვევაში, ანუ როცა დავიწყებთ ვექტორების განხილვას, თითოეულ ვექტორი, ხო, უნდა გავითვალისწინოთ, რომ თუ არ გავჩავთვლით ერთ პარამეტრს, ანუ ასაკს და გამოცდილებას, ხო, ვექტორი თავისთავად თითოეულ ადამიანში ვლინდება ერთნაირად, ანუ ანალური ვექტორი ერთნაირად ვლინდება ნებისმიერში, იმის გათვალისწინებით, ნუ ერთადერთი სხვაობა შესაძლებელია იყოს ინდივიდუალური სცენარი და მდგომარეობა, ხო, და მეორე პარამეტრი დართული ვექტორები, ანუ მაგალითად ერთნაირ კატეგორიაში ვერ განვიხილავთ ერთ ვექტორიან ანალს, ანალიზუას, ანალსმენას, ანალორალს, ანალკლოსვას, ეს ხუთი სრულიად განსხვავებული პარამეტრია, გესმით? და ასევე სრულიად სხვა, როცა სცენარით მაგალითად ადამიანი არის კანი ან ურეთრალი და ერთვის ანალური ვექტორი, ხო? ამიტომ ჩვენ ახლა დღევანდელ ლექციაში კონკრეტულად და დღევანდელი ლექციის ფორმატში ძირითადად საუბარი იქნება, ანუ თუ განვიხილავთ მაგალითად ანალს და ურეთრალს, განვიხილავთ ძირითადად ცალკე აღებული, როგორ ამოვიცნოთ ეს ვექტორები, რა შტრიხები აქვთ მათთან და რამოდენიმე სიტყვით შევეხებით სხვა ვექტორებთან მიმართებაში როგორ ავლენენ თავს. დანარჩენს რაც შეეხება, ხო, ლექციის ბოლოსკენ იქნება პრაქტიკული რჩევები, ანუ როგორ მოიქცეთ მაგალითად ჩვენ ბავშვებთან, თუ ჩვენ ბავშვს აქვს ანალური ვექტორი, ან პრაქტიკული რჩევები ჩვენთვის, რა, აი, როგორი მეთოდით ჯობია განვავითაროთ ანალური და ურეთრალური ვექტორები და ასე შემდეგ. დავიწყოთ, ხო, ნელ-ნელა. კარგი, პირველ რიგში ანალური ვექტორი. წინა ლექციაში ჩვენ ვთქვით, რომ ანალური ვექტორი, ანალური და ურეთრალური ვექტორები მიეკუთვნება დროის მეოთხედს. ეს ნიშნავს, რომ ამ ორ ფსიქოტიპს, ხო,
ხო? თუ განვიხილავთ ანუ ვექტორს ადამიანში, ამ ორ ფსიქოტიპს განსაკუთრებული დამოკიდებულებები აქვთ დროსთან. ხო? ეს არის ერთი რაღაც გაგებით. შეიძლება ერთი მედლის ორი მხარე ოღონდ. არა ისე რომ ერთმანეთის საწინააღმდეგო ტიპაჟები არიან, არა. ეს არის ჯგუფის წარსული და ჯგუფის მომავალი. შესაბამისად თუ ავიღეთ ანალურ ფსიქოტიპს, მისი ფუნქცია, მისი ფუნდამენტი, მისი არსი, ეს არის წარსული დრო. რას ნიშნავს წარსული დრო, ხო? წარსული დრო ნიშნავს იმას, რომ ანალური ფსიქოტიპი ორიენტირებულია წარსულზე. რაში გამოიხატება წარსულზე ორიენტირება, ხო? თუ განვიხილავთ ერთვექტორიან ანალს, ეს არის ადამიანი, რომელიც ყოველთვის აქცენტირდება წარსულზე, ანუ ყოველთვის წარსული უკეთესი იყო ვიდრე აწყო და ვიდრე მომავალი. შესაბამისად ანალური ფსიქოტიპებისგან ხშირად მოისმენთ, რომ რაც დრო გადის ხალხი გაცივდა. ადამიანები გაფუჭდნენ ან გაირყვნენ, რომ ახალგაზრდობა რაღაც სიგიჟისკენ მიდის და რომ რაღაც საშინელება გვემართება რაც დრო გადის, რომ დრო დაჩქარდა, რომ ადამიანებს უჭირთ, რომ აწმყოს ფეხი აუწყონ. რეალურად ეს რაღაც გაგებით ასეც არის, იმიტომ რომ ჩვენ კანონ ფაზაში ვართ, შესაბამისად საკაცობრიო დონეზე ანალური ფასეულობები პირველადი აღარ არის, პირველად თან წინ შემოდის კანური, ამას შემდეგ ლექციაში როცა კანს განვიხილავთ, მაშინ უფრო დაწვრილებით შევეხებით, მაგრამ აქ მთავარი აქცენტი იმაზეა, რომ ანალური ტიპაჟები, ხო, აქცენტირდებიან წარსულზე. რეალურად ანალური ანუ ვიღაცას შეიძლება მოეჩვენოს, რომ ეს წარსულზე აქცენტირება რაღაც გაგებით ვადაგასულია, რომ არაფერში გჭირდება. ანუ ახლა ერთი გაგებით წარმოიდგინეთ, ხო, ერთი მიდგომა, რომ აი თითქოს რაში უნდა გჭირდებოდეს თანამედროვე ეპოქაში, რომ მაგალითად დავკავდეთ რაღაც 1000 წლეულების ისტორიის ცოდნით, რაღაც ტრადიციების გააზრებით, რომელიც შეიძლება საერთოდ ვადაგაუვიდა და არც კი გჭირდება, ხო? მაგრამ წარმოიდგინეთ მეორე მხარე რა. ანალური ვექტორი, ეს არის კაცობრიობის მეხსიერების ჩიპი. აი წარმოიდგინეთ ნებისმიერი კომპიუტერული ხელსაწყო მეხსიერების გარეშე. ხო? ის უბრალოდ პრაქტიკულად არ იმუშავებს, იმიტომ რომ ვერ შეძლებთ შევინახოთ ვერც ერთი ფაილი, ვერ შევძლებთ დავიმახსოვროთ ჩვენთვის საჭირო მომენტები, სასურველი გამოცდილება. ეს ხო წარსული ხო ეს ის არ არის, რომ აი მხოლოდ დავდგეთ და მოგონებები ვიხსენოთ. არა, ეს არის ნებისმიერი გამოცდილება, რაც კაცობრიობამ დაარსებიდან დღემდე გაიარა. ნებისმიერი აღმოჩენა, რომელიც შენახული და დაარქივებულია პირობითად დიდ საკაცობრიო გონების საწყობში, ანალური ვექტორის გონების საწყობში, გესმით? სქესში ცერნაირად ვლინდება თუ არა. სქესობრივ სხვაობებს შევეხებით. როდესაც ვსაუბრობთ არსობრივად, ანუ ვექტორი, თვითონ ვექტორი იდენტურია ქალშიც და კაცშიც, ანუ ვექტორში, სქესში სხვაობები არ არის, მაგრამ სხვაობებს წარმოშობს არქეტიპული როლი. რას ნიშნავს არქეტიპული როლი? მთელი რიგი დამოკიდებულებებიდან გამომდინარე, მთელი რიგი საკაცობრიო ისტორიიდან გამომდინარე, ხო? და ასე შემდეგ, პლუს ბიოლოგიური თავისებურებებიდან გამომდინარე, ხო, ქალს და კაცს ენიჭებოდათ განსხვავებული სახეობრივი როლები. და ამ სახეობრივი როლებიდან გამოვიდა ისე, რომ თითოეულმა შეიძინა განსხვავებული ფუნქცია. ანუ საკაცობრიო ისტორიიდან გამომდინარე, დედრობი და მამრობით სქესში მოხდა ფუნქციური განსხვავება. არა იმიტომ, რომ რომელიმე ან ვექტორი სხვანაირად ვლინდება ქალში ან კაცში, ან იმიტომ, რომ რომელიმე უპირატესია მეორეზე, არა. უბრალოდ საკაცობრიო ისტორიიდან გამომდინარე, ამას თავისი მიზეზები აქვს, ეს ძალიან ღრმად წაგვიყვანს და თუ დაგაინტერესებთ მომდევნო თემებში გვეცდებით გავშალოთ ეს, მაგრამ უნდაც უნდა ვიცოდეთ, არის ის, რომ თვითონ ვექტორი ქალშიც და კაცშიც ვლინდება ერთნაირად, უბრალოდ ამ ისტორიიდან, არქეტიპული ფუნქციიდან და ასე შემდეგ გამომდინარე, გვაქვს ცალკეული სხვაობები, რასაც კონკრეტული ვექტორების განხილვისას ლექციებში შევეხებით. დავიწყოთ ანალური ვექტორით.
როგორ ამოვიცნოთ ანალური ფსიქოტიპი? რა თავისებურებები აქვს ანალურ ფსიქოტიპს? აი, როგორ უნდა ვიცნოთ ეს ტიპაჟი, ხო? დავიწყოთ ვიზუალური მახასიათებლები, თქო, სანამ ვიზუალური მახასიათებლებს დავიწყებთ და ქცევით მოდელს, უნდა გვახსოვდეს ერთი აუცილებელი დეტალი. ვიზუალური მახასიათებლები მეორადია და ამიტომ დიაგნოსტიკის დროს ნუ დაეყრდნობით მხოლოდ ვიზუალურ მახასიათებლებს, გარეგნულ მახასიათებლებს. იმიტომ რომ ადამიანებს აქვთ დართული ვექტორები, ადამიანებს აქვთ მთელი რიგი მდგომარეობები, რაც გარეგნულ შტრიხებს მნიშვნელოვნად ცვლის. ამიტომ გარეგნული შტრიხები კარგი საშუალებაა დიაგნოსტიკაში დამხმარეთ. მაგრამ არ არის პირველადი დაეყრდნით ქცევით მოდელს. ანუ როცა ადამიანი იქცევა ანალიზით, როცა ადამიანი ავლენს ანალურ თვისებებს და ასე, ანუ თვისებებს დაეყრდნით პირველ რიგში და გარეგნული შტრიხები გამოიყენეთ მხოლოდ როგორც დამხმარე საშუალება, ხო? დავიწყოთ ანალური შტრიხების აღწერით. როგორი მახასიათებლები აქვთ ანალურ ფსიქოტიპებს? პირველი, თუ ავიღებთ ანალის ვექტორიანებს, ხშირად ახასიათებთ სიმელოტე. აი ასეთი. ცენტრიდან იწყება და ეს ეგრეთ წოდებული პოსლიკა თავი. ანუ აი გამელოტება მთლიანად ასე მთელი შუბლიდან. ხშირად აქვთ ტრადიციული ჩაცმულობა, მაგალითად უყვართ ჩოხები საქართველოსა თუ ილაპარაკებ, ნუ სხვა ქვეყანაში სხვა თავისი ტრადიციული ტანსაცმელი. სხვათაშორის ანალური ტიპები, განსაკუთრებით ანალის ფაქტორიანი მამაკაცები ხშირად იცავენ რაღაც ტანსაცმელს, რომელსაც აქვს ზემოდან კუბიკები. აი რაღაც არის ჩემსავრდკას თუ შეხედავთ, რაღაც ამდაგვარი კუბიკებიანი სამოსი. ხშირად იკაპიცებენ ხელებს და აი ზოგადად ანალური ფსიქოტიპების არქეტიპი ერთ-ერთი არის ის, რომ უყვართ ხელსაქმე. ზოგადად ოქროს ხელები აქვს. ცოტა მოუხეშავები არიან, ცოტა დინჯები, ცოტა ტლანქები, მაგრამ ანუ ანალის ვექტორიანებს არ აქვთ უნარი, რომ მაგალითად რაღაც ერთდროულად 20 საქმე აკეთონ, იბზრიალონ, ნიტრიალონ, მაგრამ რასაც აკეთებენ, აკეთებენ სრულყოფილად, დეტალურად, ხარისხიანად, ნელა, მაგრამ ხარისხიანად. ამ ნელი და ხარისხიანი საქმე ხელსაქმეს უყვარს ის, რომ აი ანალებს უყვართ, როცა თავისუფალი აქვთ ხელები და არაფერი უბოჭავს. შესაბამისად, აი ხშირად აქვთ აი დაახლოებით 100 აკაპიცებული სახელოები რა საქმის დროს. რო არაფერ მაშინაც კი როცა არაფერს აკეთებს, ფოთაშოვის აი ასეთი აკაპიცებულ სახელოებს ხშირად დაინახავთ ანალიზ ვექტორიანებზე. ასევე ძალიან ხშირად ანალიზ ვექტორიანებს არიან ცოტა უფრო მძიმეები, არა მსუქნები. შეიძლება იყოს სუქანი, მაგრამ ამ შემთხვევაში აუცილებელი პარამეტრი არ არის. უბრალოდ აი ცოტა უფრო მძიმეები, ძვალცვილები. მოძრაობენ ტლანქად. აი მაგალითისთვის, ხო, თუ კანის ვექტორიანს დაცახებისთანავე რაღაც დაიხედავს, გამოიხედავს თვალებს, ანალიზ ვექტორიანი, ხო, დაახლოებით ასე თლიანად უნდა შემოტრიალდეს. აი ასე რაღაც. ჰა, რა მითხარით? აი თელი ტანით. ზოგადად ძალიან ხშირია შემთხვევები, როცა სიარულის დროს დადიან ცოტა ბაჯბაჯით. ფეხები აი ოდნავ თითქოს შიგნით ადგავენო და მძიმე-მძიმეთ რა. განსაკუთრებით ეს ეხება ერთვექტორიან ანალებს და ასევე სცენარით ანალებს. ანალიზ ვექტორიან ქალებს ხშირად აქვთ უკან შეკრული კიკინები ან ნაწნავები, განსაკუთრებით ხშირად ნაწნავები, ოღონდ ერთი რაღაც ნაწნავი და არა ის ცხენისძვასავით, აი ასე შეკრული თმა არა, ეს კანურია. აქვთ ნაწნავები, აი ჩაქხეული, აი მაგალითად ხშირ შემთხვევაში ეს ნაწნავი შეიძლება აი თავის გარშემო იყოს, აი უკრაინული ვარცხნილობა თუ გინახავთ, აი რაღაც ასეთი თავის გარშემო შემოკრული ნაწნავები, რაღაც ეგეთი ძალიან აკურატულად დახვეული დალალები. ძალიან ხშირად ასევე როგორც ქალები, ისე კაცები იცავენ ტრადიციულ ტანსაცმელს და კიდე ერთი მნიშვნელოვანი დეტალი. ანალიზ ვექტორიანებს არ უყვართ მომდგარი და მოტკეცილი ტანსაცმელი. ყოველთვის აცვიათ რაღაც ფართო სამოსი. ისეთი, რომ თავს გრძნობდნენ კომფორტულად. ოღონდ ანუ ამ კომფორტულობაში შეიძლება ახლა მაგალითად თანამედროვე მოდის სამყაროს ადამიანმა რომ შეხედოს სიცილით დაბოკდეს რა, რატო? იმიტომ რომ შეიძლება ეს მოგვეჩვენოს ძველმოდურად, თითქოს რაღაც ნაივურად ჩაცმული, გულუბრყვილოდ, აი ცოტა სოფლურადაც, მაგრამ
მნიშვნელოვანი ის არის რომ მისთვის ანალიზის მნიშვნელოვანია ტანსაცმელი და ზოგადად ყველაფერის იყოს ხარისხიანი როგორც ხარისხიანში ანალიზატორები არ გულისხმობენ ძვირიანს ან მოდურს გულისხმობენ გამძლეს გესმით მნიშვნელოვანია იყოს ხარისხიანი ზოგადად ანალები ანალიზური ტიპები აქცენტირებული არიან წარსულზე. ვინაიდან წარსულზე არიან აქცენტირებულები, მათთვის ნებისმიერი მოვლენა, რომელიც მოხდა, არის თითქოს ერთხელ და სამუდამოდ. მათი აზროვნება არის მონოგამური, რას იგულისხმება, ეს არ ეხება მარტო ქორწინებას, რომ ერთი ოჯახი, ერთი ცოლი სიცოცხლის ბოლომდე, თუმცა ესეც არის. მაგრამ ეხება ნებისმიერ, ნივთს რო ყიდულობენ, ყიდულობენ ისე, რომ საშვილიშვილო იყოს. Ro sashvilishvilot gauzlos ara ise ro qovel 2 samtselitsatchi gamotsvalon an qovel qvirashi ara unda iqos ai magalitad fexsatmos ro iqidian eti 5 tseli unda ataros kargat shesabamisat unda iqos gamzle kani aktsets gaaketes magalitad ai akhalze sportulze ragats mokhdenilze subukse analiz vektorianebi ara analiz vektorianistvis unda iqos gamzle khavisxiani ზათარიან გადაიხადონ ძვირი ოღონდ აუცილებლად იყოს ხარისხიანი თუ ანალიზ ვექტორიანმა ჩათვალა რომ თქვენ ხარისხო რაღაც მიაჩეჩეთ შეიძლება სამუდამო თუ არ ითქვა მაგალითად მე მყავდა ერთი ანალიზ ვექტორიანი მეზობელი რომელსაც ერთ-ერთ მაღაზიაში მიყიდეს დაძველებული ლუდი ვატაგასული მიუხედავად იმისა რომ მოგვიანებით ეს ლუდი კიდეც დაიბრუნეს ფულიც უკან დაუბრუნეს, კარგა ჯანმრთელი ბოდიშიც მოუხადეს. ამ ანალიზ ვექტორიანმა თქვა რომ მორჩა, ამ მაღაზიაში ვადაგასული ტავარი იყიდება, ეს ნაგავი მაღაზია და იმ მაღაზიაში იმ დღის მერე აღარ შესულა, 20 წელი გავიდა უკვე. ამ 20 წლის მანძილზე ამ მაღაზიაში გამოიცვალა მეპატრონე. გაარემონტეს. დღეს იმ ძველი კომუნისტური მაღაზიის მაგივრად დგას სუპერმარკეტი. უახლესი სრულიად სხვა ტიპების, ანუ საერთოდ შეხებლობაში აღარ არის ძველ მაღაზიასთან, მაგრამ ეს ტიპი ისევ დამოკიდებულება აქვს იმ მაღაზიაში ნაგავი იყიდება და ვადაგასული არ შედის დღემდე. და თან ყველას ეუბნება რომ იმ მაღაზიაში არ შედის, რაც ყველაზე სასაცილოა. ეს მაღაზია აქვს სახლის გვერდზე. ცოლსაც კი იმ მაღაზიაში თუ შედის, ან დაინახა რომ შევიდა, თელ ამბავს აწევს, რომ ნაგავი მოგა ქალო სახლში. სამაგიეროდ გადის 2-3 კილომეტრს მეორე მაღაზიამდე რომ იმ მაღაზიაში წავიდეს, იმიტომ რომ იცის რომ იქ ხარისხიანი და კარგია და კარგი მომსახურებაა. ხო, რო გავაგრძელოთ ანუ ანალების დახასიათება საუბრის დროს, ხშირად აქვთ ნელი, დინჯი და მონოტონური საუბარი. კანის ვექტორიანები მაგალითად სწრაფად ლაპარაკობენ, ხშირად მიყრით სიტყვებსაც ზოგჯერ ამ ნაკლებ არა, ანალიზ ვექტორიანები საუბრობენ ნელა, დინჯად, ძალიან დეტალურად, უყართ ყველაფრის ბოლომდე ახსნა. ზათარიან ეს ახსნა გულისხმობს იმას, რომ აი დაგიღეჭავე. ძალიან უყართ გამეორებები, უყართ დაზუსტება. და ჩაკითხვა, გაიგე? გესმის? კარგად ახსენი? გასაგებია? არ ვიცი, ჩემ წინა ლაივს თუ უსმინეთ, ძალიან ხშირად მე სცენარით ანალი ვარ და ძალიან ხშირად ვიყენებდი სიტყვას, არის თუ ანუ შეკითხვას, არის თუ არა გასაგები, გაიგეთ თუ არა, ვინც მიცნობს, ანუ საუბრის დროს ძალიან ხშირად ვიყენებ სიტყვას, გაიგეთ? მიხვდით? გასაგები, ანუ ეს ქვეცნობიერად, ანუ ქვეტექსტი არის ამის რა? იმის რომ მე მზად ვარ გავიმეორო. ოღონდ გასაგები იყო, ანუ თავარია რომ რაც შეიძლება დაწვილებით, რაც შეიძლება ზუსტად და გასაგებად ავხსნა. ზოგადად ნებისმიერ ანალებს ძალიან უყვართ როცა რჩევას ეკითხებიან. ეს ნიშნავს ამ დროს თავს გრძნობენ საჭიროდ, გამოსადეგად, ხარისხიან ადამიანად. ზოგადად ანალებისთვის მნიშვნელოვანია ხარისხი. როცა რჩევას ეკითხებით, ეს ნიშნავს, რომ თქვენ მის გამოცდილებას აფასებთ. თუ თქვენ ყავთ ანალიზ ვექტორიანი ნაცნობიან მეგობარი, ხო? თუ აი დააკვირდით, მიეცით საშუალება, რომ რაღაც გასწავლოთ, რაღაც აგიხსნათ და ის იქნება ძალიან ბედნიერი.
და მთელი გულით აგიხსნით. მაშინაც კი თუ არც ისე კარგად იცის ის თემა, ხო? აი თავისი შესაძლებლობის ფარგლებში აგიხსნით მაქსიმალურად ზუსტად. შეიძლება ჩაატაროთ და თუ ხავთ სცენარით ანალი მეგობარი ანაცნობი, აი როცა მაგალითად რაღაცას გიხსნით, შუაში ჩაეკითხეთ რაღაც დეტალზე, რომ აი ეს ვერ გავიგე და იქნებ უფრო ზუსტად ამიხსნა. გარანტიას გაძლევთ ერთი 20-წუთიანი ლექცია იმ დაზუსტებაზე გარანტირებული გაქვთ. უყვართ აი ბლუმდი ახსნა ყველაფრის. ანალებისთვის მნიშვნელოვანია წეღანა ვთქვით ხარისხი. რას ნიშნავს ანალისტვის ხარისხი? ეს არის ორი პარამეტრი. როგორ ვთქვით ანალებისთვის, ხო, ანალური ფსიქოტიპები ორიენტირებულები არიან წარსულზე. ეს წარსულზე ორიენტირება გულისხმობს შემდეგს. არა მხოლოდ იმას, რომ რაც ძველია კარგი არა, მარტო ეს არ არის რა. პირველი, ეს არის გამოცდილების შენახვა, დაარქივება და გადაცემა მომდევნო თაობებისთვის. და მეორე, პირადი რეალიზაციის ერთ-ერთი გზა, ანუ რას ნიშნავს ეს? ანალიზ ვექტორიანები აზროვნებენ ხარისხებით. მაგალითად, იღებენ ინფორმაციას ახარისხებ, ზოგადად ანალებს აქვს ძალიან დიდი მეხსიერება. აი უზარმაზარი გეგონება, აი დიდი გიგანტური კარტოთეკა უდევთ თავშიო. ეს მეხსიერება, ხო, გულისხმობს რას? იღებენ ინფორმაციას, ამ ინფორმაციას არქივებენ, ახარისხებენ დეტალებად, აი ეს კარგია, ეს ცუდია, ეს მნიშვნელოვანია და რაც უფრო წვრილმანებში იციან, რაც უფრო ზუსტ დეტალებში იციან ინფორმაცია, ხო, მით უფრო მაღალია მათი პირადი ხარისხი. შესაბამისად, საკუთარ თავს ანიჭებენ გარკვეულ ხარისხს. ამ ხარისხით კი ურთიერთობენ ყველა დანარჩენთან. მაგალითად, საკუთარ თავს მიანიჭეს რაღაც ხარისხი და ყველა დანარჩენ ადამიანს თავის გარშემო აქვს მიანიჭებული ხარისხი. რაც უფრო ახლოა ვიღაც ადამიანი, კონკრეტული ადამიანი მის პირად ხარისხთან, მით უფრო ახლო ურთიერთობა აქვს თანალ. აი კანები მაგალითად რანგებით ურთიერთობენ, ვინ მაღლა, ვინ დაბლა. ვისაც უფრო მაღალი რანგი აქვს, უფრო სასარგებლო ნაცნობია. კანებს ყავთ სასარგებლო ნაცნობი, ანალებს ყავთ მეგობრები. მეგობარი ანალისტვის ნიშნავს იმას, რომ ვიღაც არის იმდენად მაღალხარისხიანი, რომ ზუსტად მისნაირი ხარისხი აქვს. აი ერთ საფეხურზე ვართ, ერთნაირი ხარისხი გვაქვს, ანუ უმაღლესი ხარისხი. რა თქმა უნდა, ახლა ინდივიდუალური თავისებურებები და გამომდიდარი ანიჭებენ საკუთარ თავს უმაღლეს ხარისხს. ანალიზ ვექტორიანები ზოგადად, ანუ საქმეს როცა აკეთებენ, კარგად განვითარებული ანალები არიან პერფექციონისტები. რას ნიშნავს ეს პერფექციონიზმი? იმას, რომ უყვართ საქმის სრულყოფილებამდე მიყვანა, დაბოლოება. თუ თქვენ ანალური ვექტორი გაქვთ, ხო, ან ყავთ შვილი, რომელსაც აქვს ანალური ვექტორი, ყურადღება მიაქციეთ, რომ არასოდეს არ შეაწყვეტინოთ საქმე, რომელსაც აკეთებთ. ეცადეთ, რომ მიიყვანოს რაღაც, აი მაგალითად თუ კითხულობს, რაღაც წერტილამდე მივიდეს მაინც, ან რაღაც თავი ჩაამთავროს. თუ მაგალითად რაღაცეებში საქმეშია ჩართული, აუცილებლად მიიყვანოს ეს საქმე ბოლომდე, რაღაც გონივრულ დასასრულამდე, იმიტომ რომ თუ ანალიზ ვექტორიან ბაუშს შეაწყვეტინებთ ხშირად ქმედებას, ხო, ძალიან ბევრი სტრესი შეიძლება ამის გამო დაემართოს, დაწყებული ლოგონერვოზიდან, ანუ ენის მოკიდებიდან, რა ვიცი, შეიძლება კიდე წენები და ასე შემდეგ. ზოგადად, ანუ ანალიზ ვექტორიანებს ახასიათებთ წენა. რას ნიშნავს ანალიზის წენა? იმას, რომ ანალიზ ვექტორიანებს ურთიერთობენ თანაბრობის პრინციპით. ანუ რაც გარემოდან წამოვიდა ჩემსკენ, იმდენი უნდა გავუშვა მეც გარემოსკენ და პირიქით, რამდენსაც ვუშვებ გარემოსკენ მე, იმდენი უნდა წამოვიდეს ჩემსკენ. შესაბამისად, მაგალითად, როცა ანალი აკეთებს რაღაც ქმედებას თქვენთვის, ის ელოდება ქმედების ტოლფას მადლიერებას, არა გადამეტებულს, არამედ ტოლფას. თუ ანალს უშავებთ რაღაცას, აუცილებლად მას ხდება შემდეგი. აი დაახლოებით წარმოიდგინეთ სასწორი. ეს არის ანალი და ეს არის გარემო, ხო? გარემოდან მოხდა რაღაც ნეგატიური იმპულსი, მაგალითად თქვენ დაუშავეთ რაღაც, ხო? ანალიზ ვექტორიანი დაუყოვნებლივ ცდილობს, რომ ეს გაათანაბროს, გააწონასწოროს. რას ნიშნავს გაათანაბროს და გააწონასწოროს? იმას, რომ დაგიბრუნოთ ზუსტად იმის ტოლფასი ქმედება, რაც თქვენ მისკენ გაუშვით. ოღონდ, მაგ არის ერთი უნიკალური მომენტი.
დრო ანალური წყენის ბურნალი არ არის. რაც დრო გადის, ანალური წყენა იზრდება, იმიტომ რომ თუ მან ვერ შეძლო გათანაბრება და უყოვნებლივ ეს წყენა იზრდება არითმეტიკული პროგრესიით. შესაბამისად, მაგალითად, თუ დღეს სახეში გაარტყით და გაკმარებთ იმას, რომ თვითონაც სახეში გაგარტყავთ პირობითად, ხო? ხვალ ამის გამო კბილს ჩამოგიღებთ და ზეგ დაბის გაგიერთიანებთ. ამიტომ თუ ანალს ღმერთმა დაგიფაროთ და ანალს აწყენინეთ, დაუყოვნებლივ მოუხადეთ ბოდიში, არ დაგავიწყდეთ იმის თქმა, რომ თქვენი ბრალი იყო, სხვა შემთხვევაში მიიღებთ ძალიან ძიმე წყენას და შესაძლოა ძალიან ბოროტ შურის ძიებასაც კი. არის თუ არა პერფექციონიზმი გადახრა. პრინციპში პერფექციონიზმი გადახრა არ არის. პერფექციონიზმი გადახრა ხდება მაშინ, როდესაც მიდის უკიდურესობამდე. ანუ ზოგადად ანალიზისთვის რას ნიშნავს პერფექციონიზმი? ეს ნიშნავს იმას, რომ მათ გადაცონ ინფორმაცია ზუსტად ისე, როგორც ისწავლეს, ანუ ასე უყვართ. გააკეთონ ის ზუსტად ისე ნებისმიერი საქმე, როგორც უნდა იყოს. ეს პერფექციონიზმია, იმიტომ რომ უყვართ, როცა სრულყოფილად ასრულებენ საქმეს. მაგრამ თუ ეს სრულყოფილება მიდის მანიაკალურობამდე და ასე არც თუ ისე შეიძლება ემართებათ ანალიზ ვექტორიანებს, ხო? მაშინ უკვე გადახრა. მაგალითად, თუ ანალიზ ვექტორიანი წმინდავს ფანჯარას, ამ ფანჯარას გააპრიალებს სრულყოფილად, იდეალურად, გესმით? მაგრამ აქ არის ერთი საინტერესო მომენტი. თუ ანალიზ ვექტორიას უითარდება გადახრა, მაშინ მისი პერფექციონიზმი შეიძლება მივიდეს მანიაკალურობამდე, სხვათაშორის განსაკუთრებით ხშირად ანალსმენებს ჭირთ ხოლმე. აპრიალებენ არა ისე, რომ უბრალოდ გაიწმენდოს ფანჯარა და მორჩა. აპრიალებენ უწვრილმანეს მომენტამდე, ეთაში შუშაში თუ რაღაც შავი ლაქაა ჩამჯდარი და წარმოების დეფექტია, იმასაც კი ამოიღებენ. თუ ხეხავენ რაღაცას და უმცირესი ლაქაა, მანიაკალური ხელების დაგლეჯამდე ხეხავენ. კი, თუ ასე მივიდა ანალური პერფექციონიზმი, მაშინ კი ცალსახად დაზიანებაა და გადახრა. ხო, რო გავაგრძელოთ ანალების დახასიათება, ხო? ანალებს ძალიან ხშირად უყვართ მაგიდაზე მუშტის დარტყმა. აი ასე. ეს ნიშნავს იმას, რომ ყველაფერი მოწყვიტეს, ყველაფერი გადაიჭრა და მორჩა. ასევე ძალიან ხშირად ახასიათებთ თითით დამრიგებლური ჟესტი, ოღონდ აი ასე. არაგერიოთ, სხვათაშორის თითი ჟესტი კანებსაც უყვართ, მაგრამ კანური ჟესტი იქნება ასე, აი მრავალჯერად და გამოვიდეთ დუტ შენა, დუტ. ანალური იქნება ასე, ნელი და დამრიგებლური. აგალითად ასე, ახალგაზრდაო, თქვენ ცდებით. ანუ ნელი და დირჯი. ზოგადად ანალებს უყვართ ძალიან დინჯი ხმედება, უყვართ ძალიან დიდხანს ჯდომა და ერთი და იგივე საქმის კეთება. ნებისმიერი კანის ვექტორიანი ჭკუიდან გადავა, მაგალითად, რომ მოუწიოს 8 საათი იჯდეს და აკეთოს ერთი და იგივე ჩუქურთმა. ან მაგალითად კარგოს ერთი და იგივე რაღაც ნახატი. ანალიზ ვექტორიანებისთვის ეს დაჟე კომფორტია, სიამოვნებ კიდეც. ზოგადად უყვართ, როცა საქმე ძალიან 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 დეტალიზებამდე. ანალიზ ვექტორიანებს ძალიან უყვართ ბავშვები. განსაკუთრებული სიყვარული აქვს ბავშვების მიმართ, სხვათაშორის ბავშვებსაც უყვართ ანალიზ ვექტორიანები, ეს რაღაც თითქოს ბუნებრივად დეტერმინირებული მოცემულობაო და განსაკუთრებით უყვართ, როცა ბავშვებს ასწავლიან. ეს მათი ფუნქციაა, აი პირველყოფილ ჯოგში პირველი, რასაც ანალები აკეთებდნენ, ხო? იყო ორი რაღაც. პირველი, როდესაც მთელი ჯგუფი მიდიოდა საომრად, ანალები რჩებოდნენ გამოქვაბულში, იმიტომ რომ ანუ მაგას საომრად ასანადიროთ, ხო? და იცავდნენ გამოქვაბულს. რატო? ეს იყო პირველი პრაქტიკული, იმიტომ რომ ანუ არ შეეძლოთ ბუნებრივად, მაგალითად, ისე სწრაფად ერბინათ, როგორც ურეთრალს ან კანს, არ ქონდათ ისეთი უზარმაზარი გამძლეობა ფიზიკური ძალის მხრივ, ამბობ, როგორც მაგალითად კუნთებს. სამაგიეროდ იდეალურად შეეძლოთ სახში მიეხედათ ქალებისთვის, ბავშვებისთვის, პატივს ცემდნენ სხვის პირად საკუთრებას, არავითარ შემთხვევაში, ანუ სიწმინდემდე მიყავდათ გაიდეალება სხვის იმდედრის, შესაბამისად მათგან ყველაზე ნაკლები საფრთხე მოდიოდა და თან იდეალურად ზრუნავდნენ ბავშვებზე. და მეორე,
ვინაიდან ანალიზ ვექტორიანებს აქვთ ყველაზე დიდი მეხსიერება და ასევე მუდმივად არქივებენ ინფორმაციას და როგორ თქვით გადასცემენ შემდეგ, ანუ ასწავლიან სხვებს, ყველაზე კარგი მასალა, ვისაც შეიძლება ესწავლებინათ, იყვნენ ბავშვები. ანუ ყოველ მომდევნო თაობაზე იჯდნენ და სათითაოდ უხსნიდნენ რა და როგორ უნდა გაკეთებულიყო. და ეს სახეობრივი როლი დღემდე მოდევთ. ანუ დღემდე ძალიან უყვართ ბავშვების სწავლება. ზოგადად, ანუ წეღან ვთქვით, რომ ანალიზ ვექტორიანებს ახასიათებთ წენა. რას ნიშნავს ზოგადად ანალიზ ვექტორიანებისთვის ეს წენის მდგომარეობა და საერთოდ რა? წეღან, აი თუ გახსოვთ, ეს ბალანსის დარღვევაზე გამიხილეთ, ხო? მაგრამ აქ შეიძლება იყოს ორი სხვადასხვა სიმძიმე. პირველი, მაგალითად, აწყენინეს, გაათანაბრა და ფსიქიკაში ბალანსი აღდგა, ანუ სასწორი წონასწორობა აღდგა. მაგრამ მაგალითად მოხდა ისეთი რაღაც, რომ ანალიზ ვექტორიანისთვის მიყენებული წენა იყო იმდენად მძიმე, რომ არ ექვემდებარებოდა გათანაბრებას. რა ხდება ამ დროს? ანალიზ ვექტორიანი დარჩა ნაწყენი, ანუ ეს სასწორი დარჩა აი გაუწონასწორებელი რა. დროში, როგორც ვთქვით, ეს წენა გაიზარდა და გახდა უზარმაზარი. იმდენად უზარმაზარი, რომ ეს წენა ფორმირდა სცენარად. როდესაც ეს წენა ფორმირდა სცენარად, ხო? მოხდა შემდეგი. თითქოს მისი ცხოვრების წარმმართველი გახდა წენა. სხვათაშორის ეს ფიზიკურ დონეზეც შესამჩნევია ხოლმე, ამ დროს ანალიზ ვექტორიანებს აი რაღაც ასეთი სახე აქვს, აი კისერი წინ და თავი ქვემოთ დახრილი, ხშირად აი ეს ტუჩები გაბუტული ბავშვით ეწევა წინ, თვალები ეხრება და აი რაღაც ძალიან გვალა, აი ბულდოგი ძაღლი ხო გინახავთ? რაღაცნაირი აი წინ წამოწეული და აი ასეთი სახე. და მუდმივად ასეთი სახით დადიან. თუ ეს სცენარი კიდე უფრო გართულდა, ხო, ხდება კიდე უფრო უცნაური რაღაც. მაგალითად, ანალს სიტყვაზე ვთქვათ, აწყენინა კონკრეტულმა ანალიზ ვექტორიანმა, ამს აწყენინა კონკრეტულმა ქალმა. მაგალითად, უღალატ. ამას ვერ გაათანაბრებს, იმიტომ რომ ღალატი ცოტა რთული რაღაცაა, ხო? უღალატა ნიშნავს, რომ თუ თვითონაც უღალატებს, შეიძლება გაათანაბროს, მაგრამ დაბინძურდება. ანუ ზოგადად ანალიხო ურთიერთობებს როგორც სიწმინდეს, ისე უყურებს. შესაბამისად, თუ თვითონ უღალატა, სიწმინდე შეიბღალება და დაბინძურდება. ანუ ყველა ვარიანტი ნაწყენი რჩება. თუ ეს სცენარი ძალიან ძიმე წავიდა, მივიღებთ შემდეგ მოცემულობას. რაღაც დროში ანალიზ ვექტორიანი მოახდენს თავისი წენის გავრცელებას ფართო მასებზე. მაგალითად, უღალატა ერთმა კონკრეტულმა ქალმა, ნუ თუ ქალია კაცმა, ანუ ამ შემთხვევაში მნიშვნელობა არ აქვს ეს, ქალშიც და კაცშიც ეს ერთნაირად ვლინდება აბსოლუტურად და მივიღებთ შემდეგ მოცემულობას. თავისი წენის გავრცელებას ახდენს ყველაზე. მაგალითად, დაიწყებს: ყველა ქალი ბოზია, ყველა აუცილებლად გიღალატებთ, ყველა ქალი დამპალია, ან მაგალითად ყველა კაცი ვირია, ყველა კაცი საქონელივით იქცევა, წევლა დაკრულვა მაგად და ასე შემდეგ. წენა და გაბუტვა ერთი და იგივეა? არა, წენა და გაბუტვა არ არის ერთი და იგივე. წენა ეს არის მდგომარეობა, როდესაც ანალიზ ვექტორიანს აქვს დისბალანსი. ანუ რას ნიშნავს აქვს დისბალანსი? იმას, რომ მოხდა აი ამ სასწორის გაუწონასწორებლობა, ანუ გარემოსგან წამოვიდა ნეგატიური იმპულსი და მან ამ ვერ მოახდინა ამ ნეგატიური იმპულსის გათანაბრება. სხვათაშორის პოზიტიური იმპულსი ზუსტად იგივეა, თუ ვიღაცა კარგს გაუკეთებს, ანალიზ ვექტორიანი თავს ვალდებულად გზობს, რომ მათლი აი ეს პოზიტივიც გაათანაბროს. ანუ მაგალითად, თუ ანალიზ ვექტორიას სიცოცხლე გადაურჩინეთ, მუდმივად დაყვებათ უკან და რომ რაღაცნაირად თვითონაც გადაგარჩინოთ. ხო, გაბუტვა კიდე არის რა?
ერჯერადია რაღაც ან მოხდა რაღაც ისეთ ხათაშოვის ანალები ბუტიები არიან კი მოხდა რაღაც ისეთი რაც მას არ ესიამოვნა და გამოხატავს ანუ პროტესტის ფორმაა რომ მაგალითად იტყვის რომ აღარ გელაპარაკები და ვсё გაიბუტა გაიბუსხა ანუ შეიძლება გავდეს წენას გაბუტვა მაგრამ ეს არის აი კონკრეტული რეაქცია კონკრეტულ ცირე წენაზე მაგრამ დიდ წენაზე ანალი არ იბუტება დიდ წენაზე უგროვდება წენა და კიდე ერთი მომენტი ზოგადად ანუ ანალის ვექტორიანები სტრესზე ხშირად რეაგირებენ საკუთარი ეროგენული ზონით რაც ნიშნავს ეს ანალური ძალიან შეცდომით ხშირად გონიათ რომ ანალური ვექტორის ერთადერთი ეროგენული ზონა არის ანალური ხვრელი ასე არ არის რა ხდება შემდეგში ანალური ვექტორის ეროგენული ზონა არის მთელი საყლაპავ მომნელებელ გადამამუშავებელი სისტემის სფინქტერები ანუ მომჭერის სფინქტერები როდესაც აქვთ სტრესი პირველი რაც რეაგირებს რა თქმა უნდა არის ქვედა სფინქტერი ანუ ხშირად სტრესზე ანალიზ ვექტორიანებს კუჭი ეშლებათ უფრო ძლიერი სტრესი ხშირად იწვევს შეკრულობას თუ ანალიზ ვექტორიანს ძალიან ძლიერი სტრესი აქვს ურტყავს გულის სფინქტერზე და კიდე უფრო ძლიერი აი უმაღლესი სტრესი ურტყავს აი აქ შესაბამისად ანალიზ ვექტორიანები ფათაშორის როცა ნერვიულობენ ან ძლიერ სტრესს განიცდიან სიტყვები ხელში ეჭედებათ აი თითქო აღჩობენო აი თითქო აღ რაღაცამ ძალიან მოუჭირა და აი მთელი ძალით აღჩობს ვიღაცაშინელი როცა ეს სტრესი ცდება ყველა ზღვარს აი ანალიზ ვექტორიანები თვალზე ეკრებათ ბინდი ეს ხენა ცდება ყელის სფინქტერს და ამბობენ ამ დროს რომ ამომასხა ეს ამოსხმა ნიშნავს იმას რომ აქ უკვე თავდება პასიურობა ან თავდება ბუტია გაბუტვა და ამ დროს გადადიან აქტიურ ხმედებაზე ოღონდ ძალიან საინტერესო თუ ანალიზ ვექტორიანს ამოასხა დობია გაექცეთ იმიტომ რომ ის ამ დროს საკუთარ თავს და საკუთარ ხმედებს ვერ აკონტროლებს ვერავითარ შემთხვევაში შემდეგში აუცილებლად ინანებს იმ საქციეს რაც ამ ამოსხმის დროს ჩაიდინა დაიტანჯება საკუთარ თავს დაადანაშაულებს შეიძლება ვირი დასახონელიც კი ეძახოს თავის თავს მაგრამ ეს თქვენ არ გიშველით ამიტომ როცა ანალიზ ვექტორიანს აქვს მდგომარეობა რომ ამოასხა ჯობია გაეცალოთ თუ ანალიზ ვაწყენინე და ნაწლების წინ და მან ვერ გადამიხადა სანმაგიერო როგორ შეიძლება შემორიგება ხო ცოტა რთული თემაა თუ საუბარია სერიოზულ წენაზე ხო მაშინ ჯობია გულახდილათ უთხრათ რომ ეს თქვენი ბრალი იყო მოუხადოთ რაც შეიძლება ბევრი ბოდიში და ოღონდ ეს ბოდიში ერთი მომენტი არ უნდა იგრძნოს რომ ატყუებთ ანუ თქვენი სინანული უნდა იყოს აბსოლუტურად გულწრფელი თუ ატყუებთ ეს ნიშნავს იმას რომ თქვენ მის წენას კიდე რაღაცას უმატებთ ანუ თანაწენინეთ და თან ატყუებთ ანუ მაქსიმალურად გულწრფელი ბოდიში მოუხადეთ და აი ძალიან ბევრი უნდა უბოდიშოთ თუ დიდი დროა გასული და წენა სერიოზული იყო და თან ისე უნდა მოუბოდიშოთ რომ აი რაღაცით აი მის წმინდა გრძნობებს შეეხოთ და აი ცოტა ძნელი იქნება კიდე ერთხელ მაგრამ თუ შესაძლებელია თუ აი აბსოლუტური გულწრფელობით მოუბოდიშოთ გადავიდეთ ურეთრალურ ვექტორზე, ხო? ხო, ბოლოსკენ, ანუ ანალური ვექტორისთვის, ანუ თუ თქვენ გყავთ ანალიზ ვექტორიანი შვილი, ან თქვენ ხართ ანალური ვექტორი, ხო? გაითვალისწინეთ ორი რაღაც. პირველი, სასურველი იქნება თუ ანალიზ ვექტორიან ბავშვს მიაჩვევთ კითხვას. ოღონდ მიაჩვევთ კითხვაში არ იგულისხმება დააძალებთ კითხვას. არა. ზოგადად ანუ ანალ ბავშვს უყვართ კითხვა. მაგრამ უყვართ როცა ამ პროცესში ჩაბმული არიან მშობლები. საერთოდ ანალიზ ვექტორიანი ბავშვები ბავშვებს განსაკუთრებული დამოკიდებულებები აქვთ დედასთან. შესაბამისად, ანუ დედა მათთვის არის რაღაც ძალიან წმინდა. და ეს წმინდა არის ისეთი სიწმინდე, რომელიც ყველანაირად შეუღალავს. ფათაშორის აი წეგარო თქვი, შეიძლება თელქალობრიობაზე იყოს ანალი ბიჭი ნაწყენი, ხო? მაგრამ და იტყვის რომ აი ყველა ხალი დამპალი კახპა მაგრამ დედა წმინდა ის დედა გესმით ამიტომ ანუ აი თუ თქვენ განსაკუთრებით დედებს ანუ მამების როლი ძალიან მნიშვნელოვანია მაგრამ განსაკუთრებით დედებს რომელსაც ყავთ ანალიზ ვექტორიანი შვილი ხო
analiz vectoriani șuilis am kitris micioași, ce ai atât tuent. Ikitret, ukitret, ta intereset, mere trovetro titonat, ai kitros da, auțileblat și achet. Oroț adecvatura ta, nu, ara adecvatura ta și achet. Și achet mi simon domeda. Și achet rochit hulobs da, cargi vici an gogua. Anu vezi, mă tot bicep sare heba, gogoeb sa ceheba, auțileblat. Da, cargi ikneba, tu ai kitras miacho. Te zerti momenti. Meore cega la tuiro. Nu și ați putea în epocă de bază, ai gândit că trebuie să atașezi scenariul când e de suport holme. Momenti, rota magali dat analizul teoriei în șuili ca tu ditranzis tu ale ce ho, ți am uag de bine holme, ru ai geopa am de nihanic dihar zihar rau beduro ba da așa și unde ara uitașe tu așa și ați putea în epocă. Și ai de bătut în gheciune bătro ditranzis magra analizul teoriei în bășoap sapt. Ce dau pro nelik me de bebi, ma ce orice neli metabolism ni da, ma șir de baro, da, isrulos, tau isik me de bebi, ma ce orice defecații isakti, am nazla obis, gamos, tau isakti, da, isrulos, da, bolom de mi, cu anus, anu, este zalia mișteloania. Ideea e tiragat, auțile blat, analizul vectorian, șuile bitu, caut și achet. Auțile blat și achet, holme, ohonț, este ce kebe aricos, halbidat uil. Magram, იყოს ანუ ნებისმიერ პოზიტიურ ქმედებაზე რომელსაც გააკეთებს შეაკეთ თუ თქვენ თვითონ გაქვთ ანალური ვექტორი და რაიმე ანალურ სტრეს გზნობთ თქვენ თავში ხო სასურველი იქნება პირველი როგორც წესი ყველაზე გავრცელებული პაკეტი სტრესების ანალური სტრესების არის ხოლმე წყედები და განსაკუთრებით მაშინ თუ ზედა ვექტორები გაქვთ ხო ეცადეთ გააცნობიეროთ ამ წენის მიზეზი თუ ეს წენა ექვემდებარება გათანაბრებას რამე მარტივად გათანაბრეთ თუ არ ექვემდებარება მაშინ თქვენ თითოეულს გექნებათ ან სმენის ვექტორი ან ვიზუალური ვექტორი და ისწავლეთ ან აბსტრაქტული გაცნობიერება ან პატიება ვიზუალურად და თუ ამას მოახერხებთ თქვენი წენები დაძლევადია და კიდე ერთი ან თუ თქვენ ანალური ვექტორი გაქვთ განსაკუთრებით სცენარში კარგი იქნება თუ პირველი მუდმივად გაივარჯიშებთ მეხსიერებას ერთი მხრივ კითხვით კროსვორდების ამოხსნით ინტელექტუალური თამაშებით თუმცა ახლა ამ შემთხვევაში აბსტრაქტული ინტელექტუალური თამაშები მაინც და მაინც აღგულისხმობთ მაგალითად ააწყოთ პაზლებს და ასე შემდეგ და მეორე თუ თქვენ გაქვთ ანალური ვექტორი ხო აუცილებლად გარდა მეხსიერებისა ავარჯიშეთ თქვენი აი უფრო ზუსტად ვთქვი აი ეცადეთ აიღოთ ანუ ყოველთვის და ბოლოვეთ საქმე. ნებისმიერი საქმე ეს ეხება ნებისმიერ წვლილს, ანუ არ შეწყვიტოთ საქმე შუაგზაზე, როგორი ძნელიც არ უნდა იყოს, მიიყვანეთ საქმე ბოლომდე. ეს ეხება როგორც ისე წვლილმანებსაც, როგორც არის მაგალითად აი ჭამან, ჩაცმან, სახლის დალაგება და გლობალურ საქმეებსაც და თან ეცადეთ დროდადრო დახვეწოთ თქვენი პროფესიონალიზმი. აი, ანალურ ვექტორზე პრინციპში ძირითადი ეს იყო, თუ კითხვები გაქვთ დაწერეთ და მე ლექციის მიმდინარეობის დროს ვეცდები უპასუხო. გადავიდეთ ურეთრალურ ვექტორზე, ხო? ურეთრალურ ვექტორს აქვს ერთი სირთულე დიაგნოსტიკაში. ზოგადად ანუ ახლა როცა ვლაპარაკობთ ანალის ვექტორიანებზე ან კანის ვექტორიანებზე, ხო? გარეგნული შტრიხებითაც კი ძალიან ადვილია ამოვისნოთ. აი, ანალიზ ვექტორიანებს აქვთ ეს დიდი გატლაპნილი და სახეზე მიკრული ყურები ხშირად, ეს მელოტი თავი, ხშირად ახასიათებს სხვადასხვა ტიპის თმა სახეზე, აი წვერი, ულვაში, ოღონც აი ბლანჟე და რაღაც ეგეთი უკვე უფრო ვიზუალურია. აი, ნელა დადიან, ეს ნაწყენი სახე, ჩამოშვებული სახე, ზოგადად ანუ აი ეს ძიმე სიარული, ბაჯბაჯა სიარული, კანის ვექტორიანებს ეს მოფნილობა გაქვთ, აი შემდეგ ლექციაზე უფრო დაწყლებით შევეხებით და მივხვდებით, აი ძალიან აშკარა გარეგნული შტრიხებიც აქვთ, აი ეს თვალებს აცეცებენ მუდმივად, სწრაფად მოძრაობენ მუდმივად რაღაც ეგეთი და აი ურეთრალების გარეგნული შტრიხებით ამოცნობა ცოტა რთულია. რატო? იმიტომ რომ ურეთრალებს ასეთი ღია მახასიათებლები იშვიათად აქვთ ერთი და მათი გარეგნობა მნიშვნელოვანწილად არის დაბთულ ვექტორულ წყობაზე დამოკიდებული და მეორე
პროცენტულად ანალიზოქტორიანები და კანისოქტორიანები ხვდებიან ძალიან ბევრი. Აი გარშემო თუ მიიხედავ მინიმუმ ერთი ამორი და ყველას ექნება. შეიძლება ორივეც. Uretralis vectorianevi, sota i șuiat oban, procentul la zan, sota arian, anu, s-a dat 5% am de iba de bian, madgan, nișpe lua inațili, probleme bizmuri hasiatis gamo, verski, ahceus, tauis, zdasul obisa sax, șirat, bamșova și rupe bian, anki sersite, generat, zedmeti riskianu bizgamo, da, ai, ori 3% ar fi შეიძლება nebismier თქვენგან სწავდეთ 2 ან 3 ნაცნობი ურეთრალური ვექტორით. Მაგრამ ანუ აი ზოგადად ისეთი ტიპები არ არიან ურეთრალები, რომელიც ყოველ ფეხის ნაბიჯზე ხვდებიან რა. Კიდევ ერთხელ, არ გეგონოთ რომ ამის გამო სხვებზე მნიშვნელოვნები არიან. Არა. Უბრალოდ წარმოიდგინეთ ჯგუფს რო ყავს ბევრი ბელადი, ეს იმას ნიშნავს რომ ჯგუფი იხლიჩება. ბევრ ბელადს შორის ან მუდმივი კონფლიქტია, რომელ ბელადს გაყვენ, ანუ რომელ მიმართულებას გაყვენ, რომელი მომავლისკენ წავიდოთ. ხო? შესაბამისად ჯგუფს რეალურად არ ჭირდება ბევრი ბელადი და არ წავს. Და ამის გამო ანუ ურეთრალები არც ისე ბევრი არიან. აა, კითხებია რაღაც დაიცად ერთ წუთი. პატიება დაბალანსებას უდრის. აა, გააჩნია რას ეხება, მაგრამ კი, თუ ანალიზ ვექტორიანმა ზედა ვექტორებიან ანალიზო გულისხმობ, შეძლო რომ აპატია, ეს იმას ნიშნავს, რომ მასში აღდგა ბალანსი. ეს რჩევები სცენარით ანალიზისთვის ამხოლოდ, თუ საქმე ეხება დასრულებს, მაშინ კი. მაგრამ თუ საქმე ეხება ბავშვებს არა, თუ ბავშვს აქვს ანალური ვექტორი, ბავშვის სცენარი ჯერ კიდე არ არის ჩამოყალიბებული. შესაბამისად, ანუ მნიშვნელოვანია ჩვენ ბავშვებში განვავითაროთ თითოეული ვექტორის თვისებები, რომ მაქსიმალურად ავიცილოთ სტრესები. ამიტომ თუ თქვენ ბავშვს აქვს ანალური ვექტორი, არა, მისთვის ნებისმიერ შემთხვევაში მნიშვნელოვანია ეს რჩევები. გავაგრძელოთ. თუ მაინც ვიტყვით ურეთრალების გარეგნულ შტრიხებზე, ხო? არის რამდენიმე მახასიათებლები, რომლებიც ახასიათებთ. პირველი, ზოგადად ურეთრალები ძალიან ხშირად იღიმებიან, ისე გეგონება მგელი იღრინება, აი რაღაც, აი რაღაც ასე, აი. ოღონდ ურეთრალებს ეს ბუნებრივად გამოდის და მე ხრეჭვასავით. აი მგლის ღრენასავით სახე. ხშირად არ არის, ანუ ზოგადად ურეთრალები იშვიათად არიან ხოლმე, აი ძალიან ჯუჯებიან, ძალიან გიგანტები. ზოგადად აი თუ სტატისტიკას დავაკვირდებით, ხო? ხშირ შემთხვევაში ურეთრალები საშუალო ან საშუალოზე დაბალი სიმაღლის არიან ხოლმე იშვიათი გამონაკლისების გარდა. მე რა ვეცდები, ანუ ხვალზე რა გარკვეული აი ფოტოკოლაჟი დავდო, ან თუ ჯგუფში შეხვალ, ჩვენ ჯგუფებში, ხო, იგდევს ურეთრალების ფოტოკოლაჟი და თუ დააკვირდებით, აი გახსენით ურეთრალების გარეგნული შტრიხები, ახაც ავტვირთავ ჯგუფში აუცილებლად ცნობილ აი რავე ვექტორზე ცნობილ ადამიანებს ამ ვექტორით და დააკვირდებით, აი რაღაც ეს ძალიან ეს გლისღრენასავი შტრიხი ერთი. მეორე, ხშირად ურეთრალებს აქვთ მაღალი სხეულის ტემპერატურა და ამიტომ ზამთარშიც კი აი რაღაც ასე გაღეღილის ტანსაცმლით დადიან ხოლმე რა. და დადიან თავისუფლად, აი არა კანონიერად რეჟიმით, არა ანალურად ბაჯბაჯით, აი თავისუფალი და გახსნილი მოძრაობები აქვთ. ხელს რო აწერენ, ხო? ძალიან სასაცილო თვათაშორის ძალიან ხშირად აწერენ ისე, რომ თითქმის ყოველთვის ცდება გრაფას. ოღონდ არ შეგეშალოთ, ანუ კუნთურ მონოტონურ ნაწერში, აი რაღაც გაქნეულად, აი გახსნილი ასოები. კიდევ ერთხელ ეს შტრიხები მეორადია და მხოლოდ ამ შტრიხებით ნუეცდებით, რომ ურეთრალია დიაგნოსტიროთ რა. გაცილებით უფრო ბუნებრივია და სასურველი აქ ადიაგნოსტიროთ ქცევებით. სხვადასხვა ურეთრალები ხშირად იყენებენ სიტყვებს გარღვევა, რევოლუცია, მომავალი ცვლილებები, გარდაქმნა, ნებისმიერ დროს ხას უსვამენ, რომ ჯგუფი მათია. მიდგომა აქვთ, როგორ იცით, აი მე და ჩემი ჯგუფი. ოღონდ ანუ მე და ჯგუფში გულისხმობენ, რომ თვითონ ამ ჯგუფის თავში არიან და თქვენ მისი ჯგუფი ხართ. და სხვათაშორის ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ იღებენ ხოლმე პასუხისმგებლობას ჯგუფის თითოეულ წევრზეც. პოლიგამები არიან. ოღონდ
ეს პოლიგამია ეხება არა იმას, რომ ტანი სექტორიანებივით რაც შეიძლება მეტი პარტნიორი ყავდეთ. არა. შეიძლება ყავდეთ რამდენიმე პარტნიორი, მაგრამ ყველა უყვართ, ყველასთან ერთნაირი ვნებით არიან. ხშირად ურეთრალებს უყვართ ფუფუნების ატრიბუტები, აი რაღაც სკიპტრა, ტახტი, კვერთხი, ან მაგალითად ძალიან ძვირადღირებული ნივთი ოღონდ, ანუ ეს ძვირადღირებული ნივთი იმიტომ კი არ უყვართ, რომ რაღაც ფუფუნების არა, უყვართ, რომ მათ რანგს უსვავს ხალხს და კიდე ერთი შტრიხი. თუ კანის სექტორიანებსაც უყვართ ასეთი ნივთები უბრალოდ, განსხვავება რაშია? კანის ვექტორიანი მაგალითად კაპიკზე აწებებს, იყიდის ასეთ ნივთს და მერე აი დაფოფინებს. ურეთრალმა შეიძლება მაგალითად მთელი ერთი თვის ხელფასი ან რამდენიმე თვისაც მიაფშნას ერთ რაღაცაში, ნივთში და მერე ეს ნივთი აჩუქოს პირველივე შემთხვევაში, რომელსაც დაინახავს, რომ ჭირდება. და მისი საკუთარი გულუხვობით აღფრთოვანდება. აი თუ თქვენ გაქვთ ურეთრალური ვექტორი, ხო? პირველად მნიშვნელოვანია აუცილებლად უნდა ისწავლოთ პასუხის აღებლობის აღება ჯგუფზე. და კიდე ეცადეთ, რომ აი ბავშვობიდან თუ მაგალითად კანის ვექტორიანები მშობლები თუ გზდიან განსაკუთრებით, არ მიეჯაჭვოთ ნივთებს და კიდე მოერიდეთ ყოველგვარ შეზღუდვას, აკრძალვას, განსაკუთრებით ხათაშორის თუ თქვენ გაქვთ ურეთრალური ვექტორი, მოერიდეთ აკრძალვას საკვებზე და განსაკუთრებით ხორცეულ საკვებზე, იმიტომ რომ თუ თქვენ ურეთრალური საკვები ხართ და ურეთრალური ვექტორი გაქვთ, თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყვებოთ ძლიერი საკვებით, მათ შორის ხორცეულითაც. ხო. კიდე ერთი შტრიხი, რომლებიც ურეთრალს აქვს, ძალიან ხშირად უყვართ აი რაღაც ასეთი ჟესტის გაკეთება ხელით, აი სამკუთხედის რა, ოღონდ არა ასე და რაღაც აი ან ასე, ან აი ასე და აი ასე რა, ოღონდ ეს ხელი წინ, აი რაღაც ასეთი სამკუთხედის. ხელმოწერისას გრაფას კიდე ვისდება. ხელმოწერისას გრაფას შეიძლება გაცდეს სმენა, რომელსაც ზოგადად სმენის ვექტორიანები ძალიან ხშირად აქვს დაჩხაბაჩხა და გაურკვეველი ნაწერი და ნებისმიერ კატეგორიაში შეიძლება აწერდნენ ხელს. მათ შორის გრაფასაც გაცდონ და ასევე ცდებიან კუნთის ვექტორიანები ხშირად, იმიტომ რომ ვერ უჭირთ დაიცვან ბალანსი. ხო. ზოგადად ურეთრალებისთვის ძნელია შეზღუდვები, ვერ იტანენ შეზღუდვებს. ზულთ ყოველგვარი შეზღუდვა, ანუ რევოლუციონერები არიან და აი წესები მათთვის არის რა. ანუ ზოგადად ურეთრალური ფსიქოტიპის არსი ეს არის მოახდინოს გარღვევა. წესები ნიშნავს იმას, რომ მას კეტავთ თქვენ გალიაში, ანუ გალიაში კეტავთ მომავალს. ახლა რა თქმა უნდა გარკვეული წესები თუ ურეთრალის ვექტორიანი შვილი ყავთ, გარკვეული წესები სახში მოქმედებს, მაგალითად არ შეიძლება იმისი რა ქვია, თვითნაკეთი ბომბის აფეთქება სახში, ხო? მაგრამ ზოგადად ანუ მოერიდეთ ანალიზ ვექტორის ურეთრალის ვექტორიან ბავშვებს დაუწესოთ ზედმეტი აკრძალვები. აკრძალვები ჩაანაცვლეთ პასუხისმგებლობით. გესმით? ანუ აი არა ისე რომ ამის გაკეთება არ შეიძლება, არა, აი შვილო იცი რა, აი შეხო ძალიან ისეთი ხარ ჭკვიანი და შეგიძლია რომ თან შეხედე აი ყველა შენზია რაღაცი დამოკიდებული და აი იქნებ გამოიჩინო პასუხისმგებლობა და აი ყველა საკეთილ დღეოთ ასე მოიქცე და შემდეგში როცა გააკეთებს, ხო, უთხარით რომ ძალიან მაგრად გამოდის, დამიჯერეთ ნებისმიერ აკრძალვაზე და ნებისმიერ ბორკილზე უკეთ იმუშავებს ეს ურეთრალური ბავშვისთვის. აუცილებლად უკეთესად იმუშავებს ეს პასუხისმგებლობის მინიჭება მასზე. არა აკრძალვა, არა შეზღუდვა, არამედ პასუხისმგებლობის მინიჭება. ზოგადად ანუ ურეთრალურის ვექტორიანებს აქვთ აზროვნება მედაყველა დანარჩენი. ოღონდ ეს მედაყველა დანარჩენი არ მოიცავს იმას, რომ მე სხვებზე მეტი ვარ. არა. მოიცავს იმას, რომ მე პასუხისმგებელი ვარ ყველა დანარჩენზე. აი აქ ძალიან ყიფესაზღვარია კანურ და ურეთრალურ გაგებებს შორის. რაღაცით გვანა ფათაშორის და ხშირად ერევათ ხოლმე. კანებია ძალიან ხშირად კანებზე გონიათ, რომ ურეთრალები არიან, რატო? იმიტომ რომ ეს მედაყველა დანარჩენის აღქმა კანებს აქვთ ასე. ანუ მე და ყველა დანარჩენი გულისხმობს იმას, რომ მე თავში და ყველა დანარჩენი მექვემდებარება მე.
ურეთრალს კი არ ექვემდებარება ყველა დანარჩენი. ურეთრალები თვლიან, რომ ყველა დანარჩენზე ეკისრებათ პასუხისგებლობა. კი, თავს აღიქვამენ ჯგუფის თავში, აღიქვამენ, რომ ჯგუფის ბელადები არიან, მაგრამ ასევე აღიქვამენ, რომ პასუხისგებლობა აქვთ თითოეულ წევრზე. ამიტომ კიდევ ერთხელ ძალიან მნიშვნელოვანია, თუ თქვენ ხართ ურეთრალი ან ყავთ ურეთრალი შვილი, ისწავლოთ პასუხისმგებლობის აღება. კიდევ ერთი თემა, ურეთრალებს ზოგადად უყვართ ხოლმე რა, აქვთ ხოლმე ძალიან ხშირად პროტესტის სცენარი, რაც გულისხმობს პროტესტის სცენარი იმას, რომ თუ ზოგიერთი დარღვევის დროს ურეთრალებს აქვთ შემდეგი რა, ისინი ხედავენ მომავალს, ხედავენ საითუდა წავიდეს ჯგუფი, მაგრამ პანიკურად ეშინიათ საკუთარ თავზე აიღონ პასუხისგებლობა, რომ ჯგუფს წაუძღვნენ. ამ დროს ძალიან რთულია ურეთრალს მისცეს პასუხისგებლობა. სასურველია, რომ ნელ-ნელა იმუშაოთ და დაიწყოთ ამ დროს, თუ ასეთ სცენარს ხედავთ თქვენში, მცირე-მცირე პასუხისგებლობებით, ოღონდ ეს პასუხისგებლობები არ უნდა გეხებოდეთ მხოლოდ თქვენ, უნდა ეხებოდეს სრულ ჯგუფს, გესმით? შეიძლება დაიწყოთ მცირე ჯგუფით, მაგრამ აუცილებლად ჯგუფს უნდა ეხებოდეს. კიდევ ერთი დაზიანება, რაც ურეთრალურ ვექტორში ხდებით ხშირად, ეს არის ეგრეთ წოდებული მარტოხელა მგლის სცენარი, რაც გულისხმობს ეს სცენარი. ეს სცენარი გულისხმობს შემდეგს: თუ ბავშვობაში ურეთრალურ ბავშვზე არის ზედმეტი ზეწოლა, ეს განსაკუთრებით ხშირად ხდება ხოლმე, თუ ურეთრალს ყავს ანალი მშობლები, რომლებიც საერთოდ რა არის, ეს ორი ვექტორი სხვათაშორის ძალიან კარგად ავსებს ერთმანეთს თავისი კონტრარულობით, მაგრამ თუ მშობლები არც ისე განვითარებულები არიან, ხდება შემდეგი. წარმოიდგინეთ, ანალიზ ვექტორიან აქვს საკუთარი წესრიგი სახში, ყველაფერი იდეალურად მოწესრიგებული, ყველაფერი აკურატულად დალაგებული, ყველა ნივთი თავის ადგილზე, ყველა სურათი იდეალურად გასწორებულია. ხშირ შემთხვევაში აი ოდნავ გვერდზე გადაიწევს, შეიძლება გაასწორონ, აი და აქ შემოდის ურეთრალი თავისი ქარიშხლისებული ენერგიით, რაღაცას მიანგრევს, მოანგრევს, აურევს. ანალიზ ვექტორიანი მშობლებისთვის ეს არის შოკი, და რაც მთავარია, აბსოლუტურად არ ემორჩილება წესებს, არ ცნობს წესებს. რატო? იმიტომ რომ თავს აღიკვამს საკუთარი მშობლების მონარქად, ძალიან პირობითად რო ვთქვა რა, ანუ ადამიანად ვიცითა მშობლები უნდა აღფრთოვანდნენ. ხო? და ამ დროს მშობლები არიან ისეთები, რომ მუდმივად ასეთი აკურატულებიდან ელე. მეორე, ანალიზ ვექტორიანები არიან დინჯები. ნებისმიერი გადაწყვეტილებისთვის გარკვეული დრო ჭირდებათ, რომ იმსჯელონ, გაიხსენონ და გაითვალისწინონ გამოცდილება. ურეთრალი სპონტანურია, ნებისმიერ გადაწყვეტილებას იღებს მყისიერად, ყოველგვარი დაფიქრების, ყოველგვარი ანალიზის, ყოველგვარი ლოგიკის გარეშე. შესაბამისად, ამ ორ ზომას შორის არსებობს ბუნებრივი კონფლიქტი, ხო? თუ მშობლები განვითარებულები არიან და აცნობიერებენ იმდენს, რომ ბავშვი მათგან განსხვავდება და ეს განსხვავება ბუნებრივია, ხო? ყველაფერი კარგად არის, უბრალოდ რაღაც ზომებს დაუწესებენ, რაღაცაში თავისუფლებას მისცემენ და ყველაფერი კარგად არის, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ ანალი ვთქვათ და არ არის განვითარებული. რაღაც ეტაპზე ხდება შემდეგი: იწყება ოჯახური კონფლიქტი. ანალიზ ვექტორი, ხო, კიდე ერთი მომენტი, რაც შეიძლება ეს კონფლიქტი გამოიწვიოს, ხო? ანალიზ ვექტორიანებს უყვართ, როცა ანუ დამოკიდებულება აქვთ, რომ რაც უფრო ძველია, კარგია. ეს ეხება როგორც ნივთებს, ისე ადამიანებს. ანუ ასაკოვან ადამიანს ანალური ახმით მხოლოდ ასაკის გამოც პატივი უნდა სცე, იმიტომ რომ მას აქვს დიდი გამოცდილება. ურეთრალი არ ცნობს ამას. ურეთრალისთვის არ არსებობს ასეთი რაღაც, როგორიც არის ასაკის გამო პატივის ცემა. ეხლა იცით რა, ძალიან ბევრ რამეში სმენა გავს ურეთრალს, და როცა სმენის ვექტორს გავივლით, მერე ამას ძალიან დეტალურად ავხსნით ამ განსხვავებებს და მსგავსებებს რა. ამიტომ შესაძლოა, თუ თქვენ ეხლა დაიჭირეთ ურეთრალური მახასიათებელი თქვენ თავში, შეიძლება სმენა ხართ,
რომელიც ძალიან ბევრი რამ იძგავს სურეთრალს და ამიტომ ნუ აჩხარდებით, ანუ კიდეთხეთ, მე არ გეურევით რომ გამორიცხულია და შეუძლებელი ურეთრალი იყოს, რა თქმა უნდა ასე არ არის, მაგრამ არ აჩხარდეთ, იმიტომ რომ თუ თქვენ მიიწერეთ რომელიმე ვექტორი, მხოლოდ იმიტომ რომ რამდენიმე თვისება დაიჭირეთ ამ ვექტორის, ხო? შესაძლოა მან გამოიწვიოს ის, რომ თქვენ დაიშენოთ ეს ვექტორი და რეალურად არ გქონდეთ და იცხოვროთ ხვისი ცხოვრებით, რაც სამომავლოდ გახდება იმის წყარო, რომ თქვენ გქონდეთ, დაგიფორმირდეთ ნეგატიური სცენარი. აი გავაგრძელოთ. როდესაც მოკლედ ეს ურეთრალი შვილის და ანალი მშობლების კონფლიქტური მდგომარეობა იწყება და თან ამას ერთვის ისიც, რომ ანალი მშობელი არც ისე განვითარებულია, რაღაც ეტაპზე ამ ანალ მშობელს ამოასხავს და იტყვის, რომ მორჩა, დროა ეს საქონელი მოვარჯულოთ და როგორც წესი ეს მოჯულება გულისხმობს არც ისე კარგ რაღაცას. ზოგადად ანალები ურთიერთობენ ზეწოლის პრინციპით. განვითარებული ანალებისთვის ეს ზეწოლის პრინციპი გულისხმობს იმას, რომ ისინი მოგიყვანებენ ავტორიტეტებს, აგიხსნიან დეტალურად, რაც შეიძლება წვრილმანებით, რაც შეიძლება დიდი ანალიზით, რომ აი ეს ასე სწორია, ამიტომ და ამიტომ და ამიტომ. განვითარებლებისთვის ეს ზეწოლით ურთიერთობა პირდაპირ ძალისმიერ ურთიერთობას გულისხმობს. შესაბამისად, ვიღებ მოცემულობას, როცა ანალიზ ვექტორიანი მშობელი ცდილობს მოარჯულოს ის, ვისი მორჯულებაც შეუძლებელია, მეტად წარმოიდგინე, როგორ შეიძლება მოარჯულო მომავალი. ხო? ამიტომ იწყება შემდეგი. თუ ღმერთმა დაიფაროს და ანუ თუ ეს არ გამოუვიდა და ურეთრალმა შვილი, ანუ ამ დროს ურეთრალი ჯანყდება ანალიზის მოდრიკოს და ან გამოდის ან არა. თუ ორივე შემთხვევაში გარანტირებულია ნეგატიური სცენარი. თუ გამოუვიდა და ურეთრალი შვილი მოდრიკა, მაშინ მივიღებ დაცხრულ ურეთრალს, რომელიც პრაქტიკულად ვეღარასოდეს შეძლებს ბელადობას და მუდმივად ექნება ჯგუფზე ბელადობის და პასუხისმგებლობის შიში, იმიტომ რომ ის დაისაჯა, იმიტომ რომ ბავშვობაში თავის ფუნქციას ასრულებდა. თუ ვერ მოდრიკეს, მაშინ ვიღებთ შემდეგ მოცემულობას. ეს მოცემულობა არის ძალიან უცნაური. როცა ურეთრალსი, აი ცდილობენ მის მოდრეკას და ვერ მოდრიკეს, ვიღებთ ზედმეტად თავზე ხელაღებულ, ზედმეტად აწყვეტილ ურეთრალს, რომელიც, ანუ ზოგადად ურეთრალი ისეც ბუნებრივად არ ცნობს აკრძალვებს, შეზღუდვებს და ჩარჩოებს, მაგრამ ასეთი ურეთრალი უკვე საერთოდ აღარაფერს და არავის არ ითვალისწინებს. შესაბამისად არის, აი არაადეკვატურად რისკიანი, არაადეკვატურად აწყვეტილი. შესაბამისად, მისთვის უკვე უმცირეს რჩევასაც, საჭირო რჩევებსაც კი აღარ ითვალისწინებს რა. შესაბამისად, ასეთ ჯგუფი ფიზიკურად არ გაყვება. ვიღებთ სამიდან ერთ სცენარს. პირველი, ძალიან ადრეულ ასაკში მოიტეხავს კისერს, იმიტომ რომ რაღაც აი მაგალითად ეცდება 30 მეტრიანი შენობიდან გადახტეს მეორე 30 მეტრიან შენობაზე 10 მეტრიანი დაშორებით და დაპრობოს თავი გამოუვა თუ არა, როგორც წესი არ გამოუვა და კარგი არაფერი ემართება. ეს ერთი ვარიანტი. მეორე, იესდება მოთხოვნილება აქვს, რომ ჯგუფი გაყვეს, არ მიყვება და ვიღებთ ორიდან ერთ შემთხვევას აქ რა. პირველი, ან ხდება მარგინალური ჯგუფის ბელადი, მაგალითად ყაჩახთა ბანდის ბელადი და შესაბამისად საბოლოოდ ცუდად ამთავრებს, ან საერთოდ ვერ ხდება ბელადი, მაგრამ ზედმეტად იწვევს, ზედმეტად ბევრს ჩხუბობს, ზედმეტად ბევრ კონფლიქტს იწვევს, პლუს აკეთებს აი თავზე დასხმამდელო თოვს, აი ერთი გამოთვლით მაგალითად ვისკი შეიძლება ჩაიცალოს, მერე გამოიწვიოს კონფლიქტში რაღაც ერთი 20 კაცი ერთობა, ბოლოს თავში აკლავს ვიღაცას და მომენტი მესამე. საბოლოოდ ვიღებთ ეგრეთ წოდებულ მარტოხელამგლის სცენას, როცა ანუ ურეთრალი კი იქცევა ურეთრალივით, მაგრამ რა ყოველთვის რაღაც აკლდება, რომ ჯგუფი აიყოლოს. შემდეგში საბოლოოდ არის ურეთრალური ტიპაჟი, მაგრამ ზედმეტად განმარტოებული და ხშირად უსიამოვნოდ კონფლიქტური. ოღონდ ეს კონფლიქტურობა არ არის ანალურად ძალისმიერი, მუშტებზე რომ იყურება ყველაფერზე და არც კანურად თავხედური, აი მაგალითად
ვისა ბიჭო, არა ასეთი არა. უბრალოდ მაგალითად შეიძლება სადღაც ბარში შევიდეს პირველივე შემთხვევით რატომღაც მუშტი ხიოს. ანუ ბევრად უარესია, მაგრამ ისეთი არ არის. და მაგალითად გამოიწვიოს კონფლიქტი რაღაც ვიღაცას თავი შეაკლას. გესმით, ხო? ამიტომ კიდევ ერთხელ, თუ თქვენ ყავთ ურეთრალის ვექტორიანი შვილი, ნუ ეცდებით, რომ ის მოაქციოთ ჩარჩოებში, რომ მოარჯულოთ. ეცადეთ დაუღვიძოთ პასუხისგებლობა და ამ პასუხისგებლობის წყალობით ბევრად უფრო მაღალ განვითარების რეზულტატს მიიღებს. აი კიდევ ვისთან აქვს ურეთრალს კონფლიქტი? კითხვა ცოტა ვერ გავიგე. თუ ეხება დაპირისპირებას, ანუ კონფლიქტი აქვს ხოლმე ხში, ანუ ეს ოჯახურ დაპირისპირებას თუ ეხება საქმე, ხო, კანებთანაც ხშირად აქვს, იმიტომ რომ კანი თავისი არსით არის ფორმა, თავისი არსით არის რეჟიმი, მუდმივი ჩარჩოები და ურეთრალი არის ანტირეჟიმი, ანტიჩარჩოები, ანტიკანონი და ამ გაგებით მუდმივი კონფლიქტია. დაზიანების შემთხვევაში, ანუ ეს ვერ გავიგე ცოტა რას ეხება ეს კითხვა. სოფო მჭედლიშვილი, თუ დამიზუსტებთ დაზიანების შემთხვევაში, ანუ რას გულისხმობდით, ვეცდები გიპასუხოთ, კაი? პრინციპში, ანუ ამ ორ ვექტორზე რაც უნდა გვეთქვა ძირითადი. ძირითადი შტრიხები გავიარეთ რა. სვენის ჩარჩოებში მოქცევა იგივე დონის სტრესი არაა, რაც ურეთრალისთვის. კი და არა. ზოგადად, ანუ არც სვენის ვექტორიანისთვის არის კარგი ჩარჩოები და არც ურეთრალისთვის, მაგრამ ორივე თავისებურად რეაგირებს და ორივეს ასევე თავისი საჭიროებები აქვს. ანუ მაგას უფრო დაწვრილებით სვენაში გავივლით მერე. უბრალოდ ეს ორი ვექტორი, ანუ შეიძლება ძალიან გავდეს იმ გაგებით, რომ ორივე თავისუფალია, ორივე სისტემის გარეთ იყურება, ორივე ჯგუფის წინამძღოლია, როგორც ერთი იდეური და ერთი ფიზიკური, მაგრამ განსხვავებებიც რადიკალურად ბევრია. სვენის ვექტორში უფრო დაწვრილებით გავივლით ამ ყველაფერს, ხო? და მაშინ უკვე ვეცდებით, რომ უფრო მარა ზოგადად კი ზედმეტი ჩარჩოების მენისთვისაც ძალიან ცუდია. თუ ურეთრალ მშობელს ყავს ურეთრალი შვილი, მაშინ რა ხდება? ეგ უკვე დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორი განვითარებულები არიან მშობლები. ზოგადად, ანუ კი, ზოგადად კომფორტული შემთხვევაა, იმიტომ რომ კარგად ესმით ერთმანეთს, მაგრამ მეორე მხრივ არის პრობლემა იმაში, რომ ზედმეტი თავისუფლება შეიძლება მისცონ და ამ ზედმეტმა თავისუფლებამ პრობლემა წარმოშვას. ორი ანალიზ ურთიერთობა ჰარმონიულია თუ კონფლიქტური? თუ გულისხმობთ ორი ანალიზ ურთიერთობაში მეგობრულ ურთიერთობებს, ისინი ჰარმონიულად ურთიერთობენ. თუ გულისხმობთ ოჯახურ ურთიერთობას, აქ საკმაოდ ცოტა რთულადაა. რატო? კი, კარგად ესმით ერთმანეთის, კარგად იგებენ ერთმანეთის ქცევის მოტივებს, მაგრამ მეორე მხრივ ორივე ჯიუტია, ორივე მოუდრიკავი და დაახლოებით ეს გავს ერთი ცნობილი იგავი თუ გახსოვთ ორ ჯიუტ ხაზე, რომელიც ერთ ხიძე ედგენ და ხებს უჭიდებდნენ, სანამ ორივე არ გადავარდა, დაახლოებით ასეთი სცენარი. ალბათ კიდევ ერთხელ, თუ მაგალითად საუბრობ ზედა ვექტორების კომბინაციებზე, მე როგორ ძალიან ბევრი რამე იცვლება, მაგალითად ორი ანალიზმა შეიძლება იდეით ურთიერთობდეს, ან ორი ანალიზუალი ერთ რაღაც ერთ ფასეულობათა დონეში იყოს და ამით ურთიერთობდეს, მაგრამ ზოგადად ორი ანალიზ ურთიერთობა ერთ იმაში, ხო, წვილში რთულია, იმიტომ რომ აი მუდმივად რქებით ეჭიდებიან ერთმანეთს. ასე გავიგე, რომ ურეთრალის დაზიანების შემთხვევაში ვერასოდეს ხდება ლიდერი და უჭის პასუხისმგებლობის აღება. კი, ეგრეა, დაზიანებულ ურეთრალს ძალიან უჭირს აიღოს პასუხისმგებლობა, ვერ ახერხებს ბელადობას ხშირ შემთხვევაში, ან თუ ახერხებს ჯგუფი ეშლება. თუ ანალსმენა განაწყენებულია მთელ კაცობრიობაზე, რადგან ვერავინ გაუგო და დასცინეს, როგორ უნდა დააბალანსოს ეს წენა, ხო? ზოგადად, ანუ ანალურ ვექტორში არის ორი წენა, რომელიც დაბალანსებაც სამწუხაროდ წარმოუდგენლად ძნელია. ეს არის წენა კაცობრიობაზე და ეს არის წენა დედაზე.
არ ვიცი. მართლა. ალბათ უნდა ეცადოს, რაი, ეცადოს პირველი, რომ აღმოაჩინოს ეს, და ძალიან დიდი მუშაობა მოუწევს, აი, ისიც კი არ ვიცი, თერაპია იქნება თუ არა ამ შემთხვევაში საკმარისი. მაქსიმუმ ალბათ რაც შეიძლება რამენაირად ცადოს და გაიგოს ცხენის მოტივები და ანუ დაუბრუნდეს იმ მდგომარეობას, რომ გაიგოს, რომ მისი ცხენა არ მოდის კაცობრიობიდან, მოდის კონკრეტული ადამიანი და ამ ჯგუფიდან და ამ ჯგუფზე მიმართოს და მერე რაღაც პატიებას შეეცადოს, თუ ეს შესაძლებელია საერთოდ. მაგრამ ზოგადად ძალიან რთული შემთხვევაა და ეს ერთ-ერთი ის შემთხვევა, რომელიც რბილად, რომ ვთქვა, წარმოუდგენლად რთული გამოსასწორებელია. ანალიზ და ვიზუალის ოჯახური ცხოვრება ჰარმონიულია თუ კონფლიქტური? შეიძლება იყოს ერთიც და მეორეც. ზოგადად ანალს და ვიზუალს ერთი მხრივ კარგად ესმით ერთმანეთის. იმიტომ რომ ორივეს უყვარს მყარი მოცემულობები, თან ანალი მზრუნველია, ვიზუალი მოსიყვარულე და ამ მზრუნველ და მოსიყვარულე შემთხვევაში თან ანუ ანალი მონოგამია მაგალითად, ვიზუალი კიდე თუ უყვარს ასევე აქცენტ მთავარ სიყვარულზე აკეთებს და შესაბამისად შესაძლოა იყოს ჰარმონიული, მაგრამ მეორე მხრივ, ანუ შესაძლოა იყოს კონფლიქტურიც, იმიტომ რომ ბევრი ისეთი შტრიხია, რაც განასხვავებს, რაც ფასეულობათა დონეში რადიკალურ სხვაობებს წარმოშობს და ამიტომ ცალსახად იმის თქმა, რომ აი ან ჰარმონიული იქნება, ან კონფლიქტური, ძნელია. შეიძლება იყოს ერთის და მეორეც. კარგად, რომელი პროფესია გამოზდის ურეთრას? ხო. კაი კითხვაა სხვათა შორის. ძირითადად ისეთი, სადაც საჭიროა რაღაც რევოლუციურის, რაღაც ახლის გაკეთება, რაღაც გარღვევის მოხდენა. მაგალითად, თუ არის რაღაც კომპანიაში ისეთი ვაკანსია უნდა ქონდეს, სადაც შეუძლია თავისუფლად, აი, ხელები არ ქონდეს შეკრული ხმედებებში, მარტივად რომ ვთქვათ რა, კონკრეტული პროფესიების ჩამოთვლა გამიჭირდება, მაგრამ ალბათ უფრო ისეთები, სადაც თავისუფლად იმოქმედებს. აი, ზოგადად სხვათაშორის ურეთხალები ძალიან ხშირად არიან ხოლმე ავიაპილოტები, განსაკუთრებით ავიაგამანადგურებლის კოსმონავტები არიან ძალიან ხშირად. ასევე ხშირად არიან რაღაც ისეთ საქმეში, სადაც აი რაღაც გადატრიალების, გარღვევის მოხდენაა საჭირო. არის კიდევ კითხვები? რა დაავადებები აწუხებთ ურეთრალებს? იცი რა, თუ ფიზიკურ დაავადებებს გულისხმობთ, ხო? კი, ხშირად აწუხებთ შარცასქესო სისტემის დაავადებები, მაგრამ იგივეს დაავადებები ძალიან ხშირად, მაგალითად, თავისი ჯდომის წესიდან გამომდინარე, შეიძლება აწუხებდეთ ანალებსაც. ამიტომ ასე ფიზიკურ დაავადებებზე ძალიან რთულია თქმა. ასევე მაგალითად ძალიან ხშირად აწუხებთ კლაუსტროფობია, ან აი მაგ ჩაკეტილი სივრცეების შიში, მაგრამ იგივე შიში შეიძლება აწუხებდეს ვიზუალსაც და სმენასაც განსაზღვრულ მდგომარეობებში. მაგალითად, ნუ ეს შიშები ძირითადად, ანუ ეხლა მაგალითად იგივე სიმაღლის შიში შეიძლება ჰქონდეთ, გახსნილი სივრცის შეიძლება ეშინოდეთ, მაგრამ იგივე შეიძლება ჭირდეს ვიზუალსაც და სმენასაც. განსხვავება რაშია? თუ ეს შიში აქვს ურეთრალს, ეს ცალსახად ნიშნავს, რომ ის კატასტროფულად არარეალიზებულია. თუ ვიზუალს ან სმენას აქვს, მაშინ ამ შიშზე მუშაობა სრულიად შესაძლებელია და ასე შემდეგ. და კიდე ერთი,
თუ ეს შიში აქვს ვიზუალს ან სმენას, მაშინ შეიძლება საქმე კონდეს ჩაულებრივ აი გამოვლენილ შიშთან. ფობიასთან, რომელიც კი ეშინია, მაგრამ აი ესეთი ურეთრალს თუ აქვს ეს შიში, იმდენად პანიკურია, რომ ცხოვრება არ შეუძლია ამ შიშის გამო. გესმით სხვაობა? როდესაც ასეთი ანალსმენა დედაზეცაა ნაწყენი, ამ შემთხვევაში როგორ შეიძლება მოიქცეს? აუ. იაუც. ილოცოს. ან რა ვიცი, გაიაროს თერაპია და ეცადოს, რომ მიუდგეს სმენურად, გავიდეს თავისი ჩარჩოების გარეთ და აი სმენურად შეხედოს და სმენამ გადაატანინოს რამენაირად ანალსმენა. სხვა გზა სამწუხაროდ არ ვიცი, ანუ ეგის შემთხვევა არ არის, როცა 2-3 რჩევით შეგვიძლია მოაგვაროთ საქმე. საი დაგჭირდება პირველი, რომ აღიაროს თავისი სცენარი, თავისი ნეგატიური მდგომარეობა, ითხოვოს დახმარება და ალბათ რამდენიმე შეიძლება 2-3 წლიანი თერაპიას დაჭირდეს, რომ მდგომარეობა დააბალანსოს. არის კიდე კითხვები? მე მყავს მეგობარი, ზუსტად მსგავსი სცენარით, სამწუხაროდ ძალიან ცუდი მდგომარეობა აქვს. კი, ძალიან ცუდი სცენარია და ერთადერთი შემთხვევა, აი რაც ვთქვით, რომ ითხოვოს დახმარება და გაიაროს თერაპიის კურსი, რაღაც ანუ პატიებით და გაგებაზე ორიენტირებული და ესეც ადვილად, ანუ მოგატყუებთ, რომ გითხრათ, რომ აი 5-6 სეანსი და ყველაფერი კარგად იქნება. ასე არ არის. დაჭირდება საკმაოდ დიდი დრო, გაანალიზება დეტალურად წყედის მიზეზების და თანდათანობითი გააზრება დეტალებამდე. მე მგონი აღარ არის ხო კითხვები? სმენა ხომ წესით უნდა აძლევდეს ფართო ხედვას ანალს? იცი რა, ასე კალკში არ მუშაობს რა სამწუხაროდ. ანუ გასაგებია, რომ შეიძლება ფურცელზე ეგრეც იყოს რა, მაგრამ ანუ როცა კონკრეტულ ადამიანს ეხება საქმე, ხო ერთი ვექტორი, ანუ ისე ხო არ არის, რომ ერთი ვექტორი იდეალურად კარგად გქონდეს და მეორე საშინლად, ხო? როგორც წესი, როცა სტრესი ემართება ადამიანს, ანუ ჩვენ ვლაპარაკობთ ადამიანებს, ან როცა ვლაპარაკობთ ადამიანებში, გასაკუთრებით მრავალვექტორიან ადამიანზე, ხო? საქმე გვაქვს შემდეგში. როცა ერთ ვექტორში გვაქვს სტრესი, სტრესი აქვს კონკრეტულ ადამიანს, ხო? ვექტორს კი არ აქვს სტრესი, ადამიანში ჩანს ეს სტრესი. ეს სტრესი გავლენას ახდენს ყველა დანარჩენ ვექტორზე. შესაბამისად, ყველა ვექტორში ვლინდება რაღაც ფორმით სტრესი. გესმით? და ამიტომ კი წესით შეიძლება უნდა აძლევდეს განსხვავებულ ხედვას. მაგრამ ანუ როცა ანალში წენაა, ეს წენა აისახება სმენის ვექტორზეც. და ამის გამო უფრო ძნელია ხოლმე სმენისთვისაც. უფართო ესი ხედვა აქვს, მაგრამ ეს წენების აქვს სამწუხაროდ. კი, ეგრე იქნება, კი. შეიძლება კონდეს ფართო ხედვა, მაგრამ წენა წენაა რა. ანუ აქ როცა ვლაპარაკობთ ვექტორის დაზიანებაზე, ხო, მათ თუნდაც ეს იყოს პოლიმორფული ადამიანი ან მრავალვექტორიანი, ვექტორში რომ მოხდა დაზიანება, ეს ხო ის არ არის ვექტორი სადღაც აბსტრაქტულ სივრცეში მყოფი რაღაც, ხო? ეს არის ადამიანის ფსიქიკური მოდელი. შესაბამისად, ვექტორში ნეგატიური სცენარი გულისხმობს იმას, რომ ნეგატიური სცენარი აქვს კონკრეტულ ადამიანს კონკრეტულ ვექტორში. ნეგატიური სცენარი აქვს კონკრეტულ ადამიანს, ნიშნავს, რომ ეს ადამიანი სტრესშია. შესაბამისად, მისი სტრესია ისახება ყველა ვექტორზე. იმაზეც კი, რომლებიც ხებზე მეტად აქვს განვითარებული. ამ შეიძლება მაგალითად განვითარებული ვიზუალი კონდეს ნაწყენ ანალს, ხო? და ანუ კონდეს ემპათიაც, ისიც, მაგრამ წენაც აქვს რა. და ეს მოცემულობა რჩება. ამიტომ როცა ვლაპარაკობთ, რომ ამ წენას უნდა უკურნალოთ, ნიშნავს, რომ უნდა ვიპოვოთ საშუალება, რითიც აქ ბალანს აღიდგენს ფსიქიკაში.
Cena cu ezare disbalansi psihicași. Am zis-o, unde au imușaut, imputhit, rot cena și anu arhit ginos disbalans și balansi. Unda vimușaut, anu tu ce îmi vreau cena, unda veța dotro gaviazrot, sadax, pesuebi am cenas, da tu ragaț isetia, da o balansu tangava tanabro, tu are cum de bareba da balanse basanga tanabrebas, mașin, Vețadot ruan, gaviazrot muzic, vede ce ne-am trenis mizezi, da, ragațna i-a dat, gadau hașo, da, am papatiot, sakutar tausma in suastuera, an ragațna i-a dat, sadot ro, ragaț, schwamo, lit, a uit ginot balans. Ai, ertiu, da, uite, s-a dat tu gaut, kide, kide, hobby, tu arada, mengoni, dreistui, sulesico. Uretrals roca ver uretrali roca ver axerxebs pasxvizgvelobis aghebas rogor sheizleba amis gamostoreba pirveli unda etsados ro daitsqos mtsire pasxvizgvelobebze mushaobit anu gasagebia ro roca uretrali ukves dasrulia zmelia ro davaqebinot mushaoba globalur pasxvizgvelobebze kho Amito sasurvelia davitqot mtsiredi pasxvizgvelobebit romesats aighebs da tandatan gavapartot misi khedva. Anu upro da upro gavapartot da davanakhot ro titon mishnelovania rom sheudzlia jgubs gauzbes da ogonts kide ertkhel davaqebinot mtsiredi pasxvizgvelobebit. Da es mtsiredi pasxvizgvelobebit tandatan gavapartot anu ise ro erdgheshi ai ertres ragaț pidapir davaqebino da vse ase ar ari davaqebino trulman pasxvizgvelobebit kide ertkhel individualu savguris anu misi pasxvizgvelobba ragaț jgubze ragaț trulmanshi da tandatan miutset upro da upro meti pasxvizgvelobebi ogonts amis paralelurat unda vimushaot mitshi mis tvitshepasebazets imitoro savaraudot am shemtkhovashi tvitshepaseba daceuli aqs da ragaçsara zemot unda aotsiot ogonts nelela Mă rog, dreptul să acumarisia, madluba cu elas, da, și au clăbit, m-am dat unul cu irași.